მოგესალმებით. ეხლა ვიღებ აკაციის და ცაცხვის ჩვენი ოჯახის და ჩვენი ფუტკრის ოჯახების მიერ წარმოებულ ნატურალურ უგემრიელეს თავს თელავის რაიონიდან, ლოპოტის ხეობიდან, სადაც დაამზადა ყვავილის ნექტრისგან ჩვენმა ფუტკარმა. თაფლი უნდა მივირთვათ, რადგან ვიყოთ ჯანმრთელად, ენერგიულად, კარგ ფორმაში, მეტაბოლიზმსაც აჩქარებს თაფლი, შეიცავს ბ კომპლექსის ვიტამინებს, C ვიტამინს, ანტიოქსიდანტებს, პოლიფენოლებს. ამ უნიკალური უგემრიელესი ნატურალური თაფლის შეძენა შეგიძლიათ ჩემს ნომერზე ან დედაჩემის ნომერზე დაკავშირებით, შეგიძლიათ მომწეროთ WhatsApp-ში, Viber-ში, Facebook-ზე, Instagram-ზე, სადაც გენებოთ ლევანი თანდილაშვილი, ასე ვნახავთ სხვადასხვა სოციალურ ქსელებში. გამოიწერეთ ჩემი არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი, ეს იქნება YouTube-ი, Facebook-ი, Instagram-ი თუ TikTok-ი. როდესაც გაგითავდებათ თაფლი, ნახავთ დედაჩემის და ჩემს ნომრებს ეტიკეტზე, დაგვიკავშირდებით, ასევე გამოსახულია ფოტოები ჩემი და დედაჩემის და მამაჩემის ფოტოები ფუტკარში მუშაობის დროს. მამაჩემი უკვე ამ სფეროში გამოირჩევა 57 წლიანი მოღვაწეობით მეფუტკრეობის დარგში. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით გემშვიდობებით.